მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა „გულის აქცენტი“. მე მისი წაყვანი თემოინა სარიძეა. დღევანდელ გადაცემაში 29 აპრილს გასამართ საკრებულო შველედურ არჩევნებზე ვისაუბრებთ. ახალციხის ნომერ 37 საარჩევნო ოლქის კომისიის თავმჯდომარესთან თია გავაშვილთან ერთად. მოგესალმებით, ქალბატონ თია, მადლობა, რომ გვერთვებით. ქალბატონ თია, აი, მიმდინარე არჩევნები, რომელიც 29 აპრილს უნდა ჩატარდეს, ჩატარდება 11 მაჟორიტარულ ოლქში ელექტრონული წესით, რაც ასე ვთქვათ ინოვაცია არის და არის ერთგვარად საპილოტეც და ახსიახლე მოკლედ როგორც რეგიონისთვის, ისევე ქვეყნისთვის. ამ თეორიის ირგვლივ ვისაუბრებთ, როგორც მაყურებელს განუმარტე და პირველ რიგში მაინტერესებს აი რა სხვაობა არის ტრადიციულსა და ელექტრონული წესით ჩასატარებელ არჩევნებს შორის, რომ განმარტოთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის და იმ ინტერესის გამოხატვისთვის, რითიც დაინტერესდით. ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ 11 მაჟორიტარულ ოლქში ამ ეტაპზე მიმდინარეობს შუალედური არჩევნები. ფაქტიურად ამომრჩეველს სიახლეა ჩვენი ამომრჩევლისთვის. ჩვენთვისაც საპილოტია ნამდვილად, თუმცა არ არის საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ეს პირველად ჩატარებული ელექტრონული არჩევნები. შუალედური არჩევნები რამოდენიმე ოლქში უკვე იყო ელექტრონული აპარატით, თუმცა თანდათან თუ რაიმე უმნიშვნელო ხარვეზიც კი გამოვლინდა, დაიხვეწა და ვთქვით, რომ მაქსიმალურად მომზადებული შევხვდეთ ამომრჩეველს. სიახლე არის ის, რომ ჩვენი ამომრჩეველი ფაქტიურად ელექტრონული არჩევნებით მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. უბანზე მისულ ამომრჩეველს დახვდება ვერიფიკაციის აპარატი და ხმის მცვლელი აპარატი. მოდით განგიმარტავთ, რას ნიშნავს თითოეული მათგანი, რომ უფრო ადვილად მისახვედრი იყოს ამომრჩევლისთვის. ვერიფიკაციის აპარატი არის ამომრჩევლისთვის სარეგისტრაციო მონაცემების გადამოწმების საშუალება. ყველა ვერიფიკაციის აპარატში ჩატვირთული იქნება მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტული უბნის ამომრჩეველთა ერთიანი სია, ყველა იმ მონაცემით, რასაც შეიცავს ამომრჩევლის სამაგიდო სია. როგორც გითხარით, ვერიფიკაცია ზოგადად საერთო განმარტებით სისტორის დადგენას ნიშნავს და სწორედ ვერიფიკაციის აპარატით ჩვენ ამომრჩევლის მონაცემებს გადავამოწმებთ. ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, რომ რატო აპარატით სიებიც იყო ხო უბანზე? ეს არის გაცილებით სწრაფი, კომფორტული, სიზუსტესთან დაცული, ფაქტიურად უზუსტესი აპარატია. მასში ჩატვირთულია არამარტო ერთიანი სია, სპეციალური სიაც და შესაბამის ამომრჩეველს, რომელიც გადაყვანილი იქნება გადასტანი ხუთი სიაში, აღნიშნულ ვერიფიკაციის აპარატში ესიც იქნება ამომრჩევლის სიის გასწვრივ მინიშნებული. რაც შეეხება ამომრჩევლის ის რეგისტრატორთან მისული ამომრჩევლისთვის სიახლე მხოლოდ და მხოლოდ ეს იქნება და არის ერთი კიდევ, რომ თითოეული ამომრჩევლისთვის განმარტებული იქნება ხმის მიცემის წესი. რას ნიშნავს? ადგილზე მოხდება ეს, ხო? ბატონო? ადგილზე მოხდება, ასე ვთქვათ, რა უბანზე. თქმა უნდა, ადგილზეც ხდება, ადგილზეც მოხდება. დანარჩენზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ კიდევ ჩვენ, როგორ ვახდენთ ამომრჩევლის ინფორმირებას. ადგილზეც მოხდება, რეგისტრატორი მას უხსნის და ასწავლის ბიულეტენის შევსების წესს, საცდელ რგოლს აფერადებიებს და ამის შემდეგ უშვებს კაბინაში. კაბინაში თავისი სურვილის გამოხატვის შემდეგ, ნების გამოხატვის შემდეგ ამომრჩეველი სპეციალურ კონვერტში ათავსებს აღნიშნულ ბიულეტენს და უკვე მიდის ხმის მთვლელ აპარატთან. ხმის მთვლელი აპარატი ავტომატურად თავსდება აბსოლუტურად ამომრჩევლის ნებისფარულობის დაცვით, თავსდება ბიულეტენი ხმის მთვლელ აპარატში, რომელიც ახდენს აღნიშნული ბიულეტენის სკანირებას. სულ რამოდენიმე წამი ჭირდება, რომ აპარატმა აღიქვას მიღებული ბიულეტენი და ამის შემდეგ ამომრჩეველი ტოვებს უბანს. გარდა ამისა, რაში გამოიხატება ვერიფიკაციის აპარატის თავიდანვე, აი უბრალოდ პროცედურულად თუ განმარტავთ, კომისიის თავმჯდომარე თავიდანვე აჩვენებს როგორც კომისიის წევრებს, ასე უბანზე მყოფი უფლების მქონე პირებს, რომ ვერიფიკაციის აპარატიდან ჯერ არ არის ამოღებული არავითარი ფითარი და იღებს ნულოვან ფითარს.
ამის შემდეგ ხდება სიის ამობეჭდა. როგორც გითხარით, ყველაფერია მასზე დატანილი, გადასტან ყუთში მყოფი ამომრჩეველი, სპეციის ამომრჩეველი. სწორედ ამის შემდეგ გრძელდება ვერიფიკაცია, ანუ ხმის მიცემის პროცედურები. ასევე ნულოვან ამონაბეჭდს იღებს ამ კომისიის თავმჯდომარე ძირითადი ყუთიდან, გეტყვით, რომ არაერთი, არანაკლებ ორი ყუთისა დახვდება ამომრჩეველს უბანზე. ორივეზე არის დამონტაჟებული ხმის მთვლელი მოწყობილობა და ორივედან ხდება ნულოვანი ბიულეტენის ამობეჭდა. მას შემდეგ, როცა უბანზე მყოფი უფლებამოსილი პირები დარწმუნდებიან, რომ ყუთში არაფერი არ არის მოთავსებული და მას შემდეგ, როცა უკვე ყუთები დაიღუპა. აი, გაბატონთი, ასევე ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ბიულეტენის ფორმა. თქვათ, ტრადიციულ ბიულეტენში თქვათ შეიძლება ამომრჩეველს რომ გაეკეთებინა არჩევანი, შემდეგ გადაეხაზა და ახალი შემოეხაზა, ასე თქვათ, თვალსაჩინოების ხრივ შეიძლება მე და თვალსაჩინო გაეხადა მისი არჩევანი, თუ კი იქამდე შეცდომა დაუშვა. რამდენად არის ის შესაძლებელი ახალ ბიულეტენს? ამ შემოხაზვის და გადახაზვის წესი უკვე აღარ არის. ფაქტიურად ამომრჩეველს იმიტომ ასწავლიან და განუმარტავენ, რომ გააფერადოს მისი სასურველი კანდიდატის წინ არსებული რგოლი, რომ შემოხაზვის და გადახაზვის წესი უკვე აღარ არის კანონმდებლობაში, ფაქტიურად უნდა გააფერადოს. თუ კი ამომრჩეველს შეეშლება და ის გადაიფიქრებს მისი სურვილისამებრ აღნიშნული თავის მიერ გაკეთებული არჩევანის გადაიფიქრებს და მას ესაჭიროება ბიულეტენის შეცვლა, კანონმდებლობა გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ამომრჩეველმა თხოს კომისიის თავმჯდომარეს, რა თქმა უნდა, ფარულობის დაცვით, რომ გამოუცვალონ მას ბიულეტენი. აღნიშნულ ბიულეტენს ძალიან საინტერესო ტრადიციულად კი. ფაქტორი არის, ხა? დიახ, ეს ტრადიციული წესი იყო და დარჩა ეს ქალაში. მას კომისია ვალდებულია გამოუცვალოს ბიულეტენი, ხოლო უკვე მას რაც ჰქონდა, ხელთ რაც ჰქონდა, იმას ეჭრება კუთხე, ეწერება გაფუჭებულია და ინახება მდივანთან. ასე რომ აღნიშნული არ წარმოადგენს არავითარ პრობლემას და სრულ ამორჩეული სრული კომფორტისთვის მას ეძლევა ახალი ბიულეტენი. მხოლოდ მას შემდეგ, რაც ძველს მოეჭრება. აი, კავთანთი, ასე მინდა რომ გავმართოთ, ძალიან ბევრი კითხვა დაისვა იმაზე, ელექტრონული წესი ასე თქვა იწევს ყველა ზრონებას, რომ შეუძლიათ თუ არა ამორჩევლებს დისტანციურად მისცენ ხმა, რაც ესე არ ხდება, მაინც მიუწევთ მისვლა. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ამომრჩეველს, რომელსაც სურვილი აქვს არჩევნებში მონაწილეობის, ის აუცილებლად უნდა მივიდეს უბანზე და დააფიქსიროს თავისი აზრი. აი, ელექტრონული არჩევნები არ ნიშნავს იმას, რომ დისტანციურად მოახდენთ ხმის მიცემას. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ თითოეული აპარატი დამოუკიდებელია და მას ინტერნეტთან წვდომა არ აქვს. ინტერნეტთან კავშირი აბსოლუტურად გაწყვეტილია. მხოლოდ და მხოლოდ ვერიფიკაციის აპარატებს აქვს ურთიერთთან კავშირი, ეგრეთ წოდებული მარშრუტიზატორით არიან ისინი ერთმანეთთან დაკავშირებული, აი როგორ გეხსნათ, ეგრეთ წოდებული სვიჩით, რასაც უკაცრავად ამ გამოთქმაზე, რასაც ეძახიან პროგრამისტები და მხოლოდ და მხოლოდ ამის მერე ხედავენ ისინი მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთს და ერთმანეთში განხორციელებულ მოქმედებას. რაც შეეხება ძირითად ყუთს, ყუთი აბსოლუტურად დამოუკიდებელია, ისინიც მხოლოდ და მხოლოდ ბოლოს ცვლიან ერთმანეთში ინფორმაციას და ერთ ყუთში გროვდება ორივე ყუთის მონაცემები. ამის შემდეგ უკვე რო დასრულდება ეს პროცედურები, ამის შემდეგ უკვე ისევ საბოლოო მონაცემს იღებს კომისიის თავმჯდომარე, როგორც ვერიფიკაციის აპარატიდან, ასევე ძირითადი ყუთიდან და ამის მერე ხდება კიდევ ხელით გადასვლა. ასევე საინტერესოა, ასე თქვა, შეუძლიათ თუ არა იმ პირებს ელექტრონული წესით არჩევნებში მონაწილეობა, ვისაც ძველი პასპორტები აქვს, რომელსაც აი უადო პასპორტები, რომელსაც ვეძახით, იმას იყენებენ. ლამინირებულ პასპორტზე გაქვს შეკითხვა? დიახ, დიახ. კი, რა თქმა უნდა, შეუძლიათ ლამინირებული პასპორტითაც და მოქალაქის პასპორტითაც არჩევნებში მონაწილეობის მიღება, თუმცა ეს მხოლოდ ამ არჩევნებზე იქნება შესაძლებელი. 20-24-ის არჩევნებზე უკვე ლამინირებული პასპორტით ამომრჩეველი არჩევნებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. ვერიფიკაციის აპარატს აქვს ერთი კიდე უნიკალური თვისება, მაშინ შეგვიძლია ხელითაც შევიყვანოთ ამომრჩევლის მონაცემები, როცა ის ლამინირებული პასპორტით ან მოქალაქის პასპორტით მივა, ხელით შეიძლება მაშინ მონაცემის შეყვანა და ამის შემდეგ მოძებნილი იქნება ამომრჩეველი. რაც შეეხება ბატონო თემურ, ჩვენ სიახლე გვაქვს საკანონმდებლო სიახლე,
გადასტანი ხუთის ამორჩეულებთან. გადასტანი ხუთში ამორჩეულები შედიან მხოლოდ და მხოლოდ იმ კატეგორიის, ვინც პენტისხრის დღეს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ახერხებს უბანზე მისვლას. გეტყვით, რომ სიახლე არის ის, რომ გადასტანი ხუთის ამორჩეულებსაც გაუკეთდება მარტივება და მარტივების შემოწმება. შესაბამისად, მათაც ამ გადასტანი ხუთის წამყები კომისიის წევრი აუცილებლად განუმარტავს და ასწავლის, როგორ არის შევსების წესი. ისინიც ჩარჩო კონვერტში ათავსებენ ბიულეტეს და ამის შემდეგ თავსდება გადასტან ხუთში. ხუთის ლუქი, როგორც კი დასრულდება ხმის მიცემა გადასტანი ხუთით, ხუთის ლუქის ჭრილი ილუფება და დალუქულ მდგომარეობაში ბრუნდება უბანზე. მხოლოდ დანიშნულ დროს, კანონმდებლობით განსაზღვრულ დროს ხდება მისი გახსნა და აღნიშნული ბიულეტენების ხმის მფლელ აპარატში მოთავსდება. ბატონო, აღნიშნულთან დაკავშირებით, როგორც საარჩევნო ცენტრალური საარჩევნო კომისია, ასევე ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისიები ვატარებთ როგორც ამომრჩევლებთან შეხვედრას, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია ჩართულ მხარეებთან და უახლოეს მომავალში გეგმავთ ჩართულ მხარეებთან აღნიშნულის განმარტებას, თუმცა ჩვენ სიახლეებთან დაკავშირებით ჰქონდა უწინათო ამომრჩევლებთანაც შეხვედრა და მათაც აუხსენით თუ როგორ იქნება ახლა მომდევნო არჩევნები და გარდა ამისა უბანი როგორც კი გაიხსნა აღნიშნული უბნის საზღვრებში, რასაც თქვია ღრელი, ჭაჭარაკი, მინაძე, ეს სამი სოფელი შედის მე-11 მაჟორიტარულ ოლქში, აი აქ ტარდება ეხლანდელი შუალედური არჩევნები და გარდა იმისა უბანი რომ გაიხსნა და მათ დაარიგეს და ვალდებულება აქვს რომ დაარიგონ ამომრჩევლის ბარათები, საინფორმაციო ფლაერებით დაურიგდა თითოეულ ამომრჩეველს, სადაც განმარტებულია როგორ იქცევა უბანზე მისული ამომრჩეველი და როგორი ქცევის წესი აქვს საუბნოს საარჩევნო კომისიას. ამას გარდა საოლქო საარჩევნო კომისია მათ ვესაუბრები ამომრჩევლის პროექტის ფარგლებში მოახდინეთ თითოეულ სოფელში გასვლა და ამომრჩევლებთან შეხვედრა. ასე რომ ამომრჩევლებთან გარდა იმისა ჩვენისთანაც მოახერხეთ საარჩევნო ოლქმა შეხვედრა. საუბნო საარჩევნო კომისიის ყველა წევრი თითოეულ ოჯახში იყო მისული და მიიტანა აღნიშნული ინფორმაცია. თუ ვინმეს დაჭირდება, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ დროს კიდე ჩავატაროთ აღნიშნული პროექტი, კიდე მივიდეთ ამომრჩეველთან და ვასწავლოთ ხმის მიცემის პროცედურები და ბიულეტენის შევსების წესი. მადლობა და ბოლო კითხვა იქნება იმ წერედით შევეხეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გაანმართოთ, შეიძლება ძალიან საინტერესოა ხოლმე ყველა ეს ფაქტობრივი არჩევნების დღის კულმინაცია, შემაჯამებელი ოქმის გაკეთება და ხმის დათვლა. ნუ გასაგებია, როგორც ვიცი, შემაჯამებელი ოქს თვითონ აპარატი იღებს და შემდეგ ასევე მოხდება ხელით გადათვლა კომისიის წევრების მიერაც. მაინტერესებს აი რა მიდგომა არის ამ შემთხვევაში, პროცესის ჩასაგდები არჩევნებისას, დიახ, თუ შეიძლება დავასრულოთ. მე ინტერესი ახალი არის ბიოლოგიურ მიდგომაც როგორ იქნება? რა თქმა უნდა, შემაჯამებელი ოქსის აპარატი არის. მონაცემებს იღებს აპარატი, ვერიფიკაციის აპარატი იღებს მხოლოდ და მხოლოდ იმ მონაცემებს, რომელმაც ხმა მისცა უბანზე და მიიღო კენჭისყრაში მონაწილეობა. ესეთი ამომრჩევლის შესახებ იღებს ინფორმაციას, ამას აუცილებლად უნდა დაემატოს გადასტან ხუთში არჩევნებში მონაწილე ამომრჩევლების ხელმოწერები. და ეს მონაცემებია მონაწილე ამომრჩევლების შესახებ. რაც შეეხება აპარატში მოთავსებული, ანუ ვინც მისცა ხმა გადასტანი ხუთითა და უბანზე მოსვლით, მათი მონაცემები და მათი ბიულეტენები უკვე ხუთშია მოთავსებული, შესაბამისად აღნიშნული მონაცემიც აუცილებლად დასრულების შემდეგ ამოიბეჭდება ხუთიდან და იღებს კომისიის თავმჯდომარე. აღნიშნული მონაცემები გარდა ამისა კი, რა თქმა უნდა, ეს პირველადი მონაცემია, მხოლოდ ამ ხოლმე ეს არის პირველადი მონაცემი, რომელიც გადაეცემა პირდაპირ პლანშეტის საშუალებით ინფორმაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომ მას დაუყოვნებლივ ჰქონდეს პირველადი მონაცემი. ამის შემდეგ უკვე საუბნო საარჩევნო კომისია კიდევ ერთხელ ახდენს გადამოწმებას ხუთში მოთავსებული ბიულეტენებისა და ბატილი და ნამდვილი ბიულეტენების კიდევ ერთხელ გადათვლას და დადგენას. იცით რა არის, თქვენ თქვით, რომ აი შემოხაზვა გადახაზვის წესი. ამომრჩეველი უკვე წლებია შეჩვეულია შემოხაზვის და გადახაზვის წესი. მიუხედავად იმისა, აი ამომრჩეველი რომ არ შევიდეს შეცდომაში, ამიტომ ვასწავლით. ამიტომ ვუხსნით. არა მარტო ამომრჩეველს, ბატონო, ჩვენ კომისიის წევრებს მინიმუმ სამეტაპიან ტრენინგს ვუტარებთ. არა მარტო აღნიშნული წესების, არამედ
აი შეზღუდული შესაძლებლობის ამომრჩევლებთან თევის წესებსაც კი ვასწავლით და ვსწავლობთ ჩვენ თვითონაც. აღნიშნული ამომრჩევლებსაც კი უბანზე მისულ ამომრჩევლს ყველა პირობა ხვდება საიმისოდ, რომ ეს ეტლით მოსარგებლე თუ იქნება, მას დახვდეს მისი შესაბამისი კაბინა. მცირედ მხედველი ამომრჩევლებისათვის დახვდეს მათთვის მცირედ მხედველი ამომრჩევლების ლინზა, უსინათლო ამომრჩევლებისათვის ბრაილის შრიფტის შემცველი ჩარჩო კონვერტი და გარდა ამისა, ესე მარტო მატერიალური სახე არ ნიშნავს არაფერს, თუ ჩვენ არ გვეცოდინება მათი მოხმარების წესი. ამიტომ მათ შესაბამისი ტრენინგები უტარდება და აი ამ ტრენინგების შემდეგ არა მგონია უბანს და ვინმეს გაუჩნდეს კითხვა კიდევ ნამდვილი და ბატილი ბიულეტენების დადგენის თაობაზე. თუმცა იმისთვის, რომ ყველა მშვიდად იყოს, აი ტვენი ინტერესი ჩემიც ყველას არის ის, რომ ჩატარდეს კანონის შესაბამისად არჩევნების, სწორედ ამას ვემსახურებით ჩვენ და ყველა პირობას ვქმნით საიმისოდ, რომ შემაჯამებელი ოქმი იქნეს ყველა პირობის დაცვის შედგენილი. ამიტომ არამარტო აპარატურის დათვლით ხელითაც ხდება მისი გადაცვლა და მხოლოდ ამის საბოლოო შედეგის დადგენა ხდება ორივეს შეჯერების საფუძველზე. მადლობა, ფაქტობრივად დავამწერალ გვესაუბრეთ. ამას ოღონდ ჩვენი გადაცემას დასასრულს მივახლავ და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობთ 29 აპრილის გასამართ საგრძნობელ შვალედურ არჩევნებზე და ამ თემის ირგვლივ სასაუბროდ გვერთებოდა ახალციხის ნომერ 37-ის საარჩევნო ქის კომისიის თავმჯდომარე თია გავაშელი. მადლობა საინტერესო და ინფორმაციული დიდი მადლობა საუბრისთვის. თქვენს იმისთვის, რომ დაინტერესდით, იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ზრუნავთ მაყურებელზე და ჩვენთან ერთად ზრუნავთ ამომრჩევლებზე. დიდი მადლობა, თუ ინტერესი იქნება თქვენიც მაყურებლებისაც, ჩვენ მზადვართ, ჩვენ მსახურობთ, დაუდგეთ ამომრჩევლებს ბარში და ნებისმიერი მათთვის საჭირო ინფორმაცია და მათი ინტერესის სფერო დავაკმაყოფილოთ. მადლობა. მადლობა თქვენ.